Чемпион Серго Кигурадзес უკვე შეუფარდეს პატიმრობა მოსამართლის გადაწყვეტილებით სპორტსმენი ციხეში 80 დღეს გაატარებს. მოჭიდავეს ოფიციალურ ბრალდებად ხულიგნობა აქვს აღენებული. 80 დღიანი პატიმრობა შეუფარდეს ასევე კიღურაძის ბიძასაც, რომელმაც ბრალდების მხარის მტკიცებით ძმისშვილის დაკავების დროს პოლიციას წინააღმდეგობა გაუწია. სასამართლო პროცესი ისე დასრულდა, რომ დარბაში კიღურაძეების ადვოკატი არც კი შეუშვეს. დაკავებულთა ინტერესების დამცველი სასამართლოს გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევს. ბიჭები არიან უკანონოდ დაკავებული, ვინაიდან მათ არანაირი ადმინისტრაციული სახელი არ ჩაუდენიათ, მათ არ გაუწევიათ პოლიციაზე არანაირი წინააღმდეგობა და არც წვრიმანი ხულიგნობა არ ჩაუდენიათ. ჩვენ შესაბამისი მტკიცებულებების წარგენის საშუალება არ მოგვეცა სასამართლოში და სასამართლო მიხელმძღვანელა მხოლოდ და მხოლოდ პოლიციის მიერ წარგენილი მასალით.